Როდესაც ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, ერთი რამ განმარტოთ. Როგორიც არის ეს ეკონომიკა, ხომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში. მაყურებელს მინდა გავაგებინოთ, რაზე დგას, თუნდაც ასეთი ეკონომიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რაზე დგას ის, როგორ ფუნქციონირებს საერთოდ ეს ეკონომიკა, დღევანდელი საქართველოს ეკონომიკა და აქედან გამომდინარე მიპასუხეთ თუ შეიძლება, რატომ მივიღეთ ეს სიტუაცია. ხო, მოგესალმებით. საღამოს ჩვენ მაყურებელს. დღევანდელი ეკონომიკა ნათლად უნდა დავინახოთ ერთი რამ და აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რომ განსაკუთრებით იმ ვითარებაში, როდესაც არის პანდემია, დოვლათი არ იქმნება, ეკონომიკურ განვითარებას ვერ ვიღებთ პირიქით, ყველა რიცხვი ნორმალურია ეს ასეთ ვითარებაში, როდესაც გაჩერებული არის საერთაშორისო ვაჭრობა, ყველაფერი უკან იწევს. დღეს ქართული ოცნების მიერ გატარებული ეკონომიკური პოლიტიკა დგას ფულის ბეჭდვაზე, ქაღალდის ბეჭდვაზე. უკანასკნელი ორი წლის მანძილზე 40%-ით გაიზარდა ფულადი მასა. ეს ფულადი მასა არ დგას არაფერზე, ვახო. ეს ფულადი მასა არის უბრალოდ დაბეშტილი ქაღალდი. გამოშვებული ხალხი. ქაღალდი, რომელიც გამოშვებული. მაგრამ ეს უნდა გავითავისოთ, ეს არ არის უბრალოდ თან დაბეშტილი ქაღალდი, ეს არის ჩვენი ჯიბებიდან ამოღებული ფული. კი, მაგრამ ეს პირიქით, ანუ ურტყამს ძალიან ეკონომიკას საპოლო. რა თქმა უნდა, ანუ შეხედეთ, როდესაც არ იქმნება მატერიალური დოვლათი, როდესაც ეკონომიკა არ ვითარდება ქვეყანაში და ფულად მასას ზრდით ხელოვნურად და ამ ფულად მასას ზრდით ერთადერთი მიზეზი, იმიტომ რომ არჩევნებში ეს ფული დავარიგოთ იმისათვის, რომ აი ეს საარჩევნო ხარჯვა წარმოოთ, მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც აგრეთვე კორუფციის წყარო არის, ეს ყველაფერი ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფულია. ანუ იმის მაგივრად, რომ კამარს მართლა შემოუჭიროთ, იმის მაგივრად ის კრედიტები, რომლებიც ავიღეთ ამ პერიოდის მანძილზე, გამოვიყენოთ რეალურ ეკონომიკაში ჩასხმით, აი იმ ცირე და საშუალო ბიზნესში, რომელზეც ახლა ვლაპარაკობდით, ამის მაგივრად ჩვენ ფულად მასას ბეჭდავთ. ასეთ ვითარებაში, ხო, ასეთ რთულ ეკონომიკურ ვითარებაში თან ერთ-ერთი მამოძრავებელი ფაქტორი სახელმწიფო დაკვეთაა. როდესაც ეკონომიკა თავისით ვერ ვითარდება, სახელმწიფო დაკვეთის სტიმულირება აძლევს ეკონომიკას მეტ გასაქანს. სახელმწიფო დაკვეთა ამ ქვეყანაში პირდაპირ არის მიმართული მხოლოდ კორუფციული გზით. ანუ აბსოლუტურად ყველა სირცე დაკეტილია ვინმე პატიოსანი ბიზნესმენისთვის, რომელსაც საშუალო ბიზნესი აქვს და სახელმწიფო დაკვეთით მაგალითად უნდა რომ პირბადეები გააკეთოს და ამისთვის სესხი აიღოს, ეს ადამიანი გარანტირებულად ვიცით, რომ ვერასდროს ამ დაკვეთას ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ყველა ეს დაკვეთა წინასწარ ბიუჯეტი ამაზე არის მორგებული, ბიუჯეტს ესე გეგმავენ, რომ წინასწარ ყველაფერი უკვე აი სახელმწიფო ანუ საგარეო ვალთან დაკავშირებითაც ვისაუბროთ, აი თქვენ თქვით რომ ფულის ბეჭდვა და გამოშვება საგარეო ვალის აღებას რა ფუნქციით იყენებდა ქართული ოცნება ამ წლების განმავლობაში? ძალიან ბევრი უშედეგო მცდელობა გქონდა, რომ ზუსტად გაგვერკვია ბევრი საპარლამენტო კითხვით მიმართეთ აგრეთვე, რომ გაგვერკვია კონკრეტულად რაში იხარჯებოდა ეს ფული და ამაზე პასუხს ვერ ვიღებთ, ვიღებთ ძალიან ბუნდოვან ზოგად და შაბლონურ პასუხებს. ეს ფული ისევ ჩაეშვა აი ამ სახელმწიფო დაკვეთაში, ოღონდ ამ სახელმწიფო დაკვეთაში კორუფციული გზით განაწილდა. შესაბამისად ეს ფული მივიდა ისევ იმ კლანებთან, რომელიც კლანებიც დიდრდებოდნენ წინა 8-9 წლის განმავლობაში ქართული ოცნების პირობებში და უბრალო ადამიანებამდე არაფერი არ მისულა. ასეთი ვითარება დიდი ხანი ვერ გასტანს, ხო? ასეთი ვითარება ეს არის ეგრეთ წოდებული ბაბლი, რომელიც სადღაც აუცილებლად აფეთქდება და ამ შედეგს ვიღებთ, ხო? ამ შედეგს ვიღებთ დღეს. 14%-იანი ინფლაცია, ეს არ არის უბრალოდ რაღაცა ეკონომიკური ტერმინი, ეს არის აბსოლუტურად ყველა პროდუქტზე გაორმაგებული და გასამართლებელი. აი ახლა თქვენ თქვით, რომ ეს ასე ვერ ანუ რა რესურსი აქვს ხელისუფლებას, რომ ასე ამუშაოს ეს გაუბედურებული ასე ვთქვათ ეკონომიკა და ასე გაიხანგრძლივოს როგორც ხელისუფლებაში ყოფნა, ასევე ამყოფინოს იმ ხალხს, ვინც უზრუნველყოფს მის ხელისუფლებაში დარჩენას, არამთლიანად მოსახლეობას, არამედ მას, ვინც ჭირდება. მთელი კატასტროფა არის ამაში, რომ გათვლა არ არის, არათუ მცირევადიანი გათვლა არის, აი ხვალინდელ დღეზე გათვლაც კი არა აქვთ, ანუ ის, რასაც აკეთებენ დღეს, ხო, ეს არის მყისიერი პრობლემების გადასაჭრელად, ხო? ამ ვალს აიღებენ კიდე დამატებით რაღაცა ზღვარს, ხო, 60%-იან დაწესებულ ზღვარს თუ გაცდა ეს ვალი, ეს ნიშნავს, რომ ეკონომიკური კრიზისი იწყება ამ ქვეყანაში, ისეთი, რომლის მობრუნება შეუძლებელია, დევალვაცია იწყება, ვალუტის გაუფასურება იწყება და აი აქ უკვე სერიოზული შიმშილის წინაშე ვდგებით, ხო? მასიური შიმშილის წინაშე ვდგებით. ამის ყველა ნიშანია. დღეს ყველა ინდიკატორი აჩვენებს, რომ ამ ქვეყანაში არის უკიდურესი სიღარიბე, ამ ქვეყანაში ეკონომიკას არ აქვს უახლოესი 2 წლის მანძილზეც კი არავითარი პერსპექტივა, თუ ის ასე გაგრძელდა და ამ ვითარებაში უბრალოდ ხო, ორი გზა არის, ან ადამიანები აქ იხოცებიან, ან მიდიან ამ ქვეყნიდან. ისე რომ შემოთვალა ლევანმა, ეს არის ეგრეთ წოდებული შეუმდგარი ქვეყნების სია. ჩვენ არ უნდა გამოგვჩეს და ამ თემასაც შევეხებით ინვესტიციების საკითხს და აქ
Ho, Picrops, ახალ არაფერს ვიტყვი, საკვანძო საკითხი არის სასამართლო ასევე, რომელიც პრაქტიკულად არ გვაქვს, ანუ ხელისუფლებას ექვემდებარება თავიდან ბოლომდე, ამასაც შევეხებ.